Kami mantı şimdi onu ya kadar doğru güzel gibi et az geliyor ama batarya sana mezgah şu kep ama su daha tetreden komen mi gider. Anlatır mı öyle? Bize ki bazarı gider ama var. Ne kadar saçağız. Ay magata davlat bu iki kere. Dabruk şu. Bir kuka et sartulya ne bir kuka teknik iz kabası. Egin magildan dabildan ulaşamak. Yok mag çönsen sözü bir akara var. Egin yakan mavidin. Magna iriyor da iyi tuva bir dağım atasın. Bir sevşi daha su tavuz adıyla da iyi konuşanı bulur. Magna iriyor. Çok da iyi konuşuyoruz. Bazı iz Mart Xenem Xarezi bir düzel gidiş opeli yere duyan. Bazı iz Mart Gönem Xriden su isya sopeli rumelik tresavar arsebobs. Bazı iz Ukanam Xarezi Aris Satraktoru Parki sada teknik adgas rusuli dres. Bazis უკანა მხარეზე. Მანამ ეს ბაზა გამართება, ეს ყველაფერი იმ ძველ სატრაქტორო პარკში მოთავსებული. ბევრია ეს ტექნიკა თუ იცით? Ну, ხშირად ახლა ჩანს, რომ ზოგი იმ ახალგორის მხარეზე მიდიან, ზოგი ცხინვალის მხარეზე მიდიან, შეიძლება მოძრაობენ, იცვლებიან ზოგი რა დროს რამდენია ვერ გაარკვევ მაგას. და ეს ბაზა, ანუ როდიდან დაიწყო ამის შენებლობა? ბაზა მარტის თვიდან, აი დღემდე, აი ივნისია. Sami otchit ve milizm şeyine bulabas am maksam otchit ve şeyler de kapıksın. Hamit muşağı ben. Ki, şeyler de hamit muşağı. Korpusa biçende ba irgülü bazes. Ki, korpusa biçende ba da da dabali şeyin olabilir kette betkoba teknik istatko. Teknik istatko. Ay ha es zahri tavus parça uliye o problemet gadma o idesi ki deme inmeste. Ara peri da pekule bakarız bu sert. Policii sa arts, spetsnazi arari reperi, tsarili sunt linat, ksa. Ეხა ამ სოფლის იქით ჩვენ ჯარიდან ქართული ჯარიდან ვინმე დგას თქვათ რომ თქვა შეაკავოს ვინმე თუ ჩამოვა იქიდან ან ამ არაფერი არავინ არაფრის შემკავებელი არ არის მაგრამ აი ეს ჩვენი ტერიტორია მთლად დაუცველი აქ ახლომახლო არც არავინ გამვლელი არც არავინ გამომვლელია მაგრამ აი იმ სოფლებში რომელსაც დამაკავშირებელი გზა პირდაპირ გადაბმული ყო ეს სოფელი და უსები სოფელი ხო ისინი იქითად გადან ჩვენები აქეთ რაღაცა 200-300 მეტრი დაშორება მანძილები და პოსტები აქვს მაგრამ იქიდან რა იმ გზაზე არ გამოვიდა ბაღებზე ჩამოვიდა ანუ აქ შეიძლება რომ პრობლემა ჩემოვიდეს თუ მოუნდა შემოს. ნებისმიერ გინა ფეხით, გინა ტანკით, გინა ტრაქტორით, გინა მანქანით. აი აქ თუ გადავალ იმაზე. სადაც ეხლა მეორე ბაზა შენდება. აი ეს ბაზარი შენდება ახლა იქით მეორე გაითხარა კიდე ისიც ნახე აკეთო მხარეს ისტისებში შენდება ისტისებში პატარა აეროპორტი ვითავებით ბაზარია და არ ვიცით აჰა და პატარა რომ იმ ეგ არის სოფელ დისებში და ელეჩუკი ორი შენობა შენებული თუ იგეგმება რამე ახლა ეს ბაზარი შენდება მაგ რამე ამ პოსტის ჩაყენება ან რაღაცა იმიტომ რომ აბსოლუტურად ცარიელია მანძილი სანამ იმ სამხედრო ბაზამდე მივალთ. და უცლებიათ რომ დააპირო შემოსულაო ჩვენ იქით არავინ არ არის. ხოს უღია არის და არავინ არ არის. ჩვენ დონეზე არაც ყველა არის. უკონტროლოა ჩვენ არის. მაგრამ ანუ რეალურად სოფელი მაგის იმედზეა რომ რუსები თვითონ არ გადმოვლენ? ხო მაგის იმედზეა მაგის იმედზეა.